ნახეთ რა ვიპოვე, ჩვენი საყვარელი ტუჩები და ტუჩები, ლამაზები და კარგები. და ერა რა ერა რა ერა ერა და ერა რა რა ერა ერა ერა. ხო მოგიყვანეთ კარგ ხასიათზე. ეხლა მოდით მართლა ტუჩები და შეხედეთ რა კარგებია და რა გემრიელები. პირველზე აუცილებლად. არა, იმის შემდეგ რაც ბოლოს ესენი დავარანკინგე, ძალიან ბევრი დრო გავიდა და გემოვნება ჩემეცვალა სხვათა შორის, ასე რომ მეცხრეზე. მატოვი არ მიყვარს, მაგრამ მოდით მაინც მეხუთეზე დავაყენებ, ლამაზებია. მეოთხეზე glossy lips. არ ვიცი, თან მომწონს, თან არა, მეექვსეზე. ძალიან ვაუ, ქალია, ამიტომ მეორეზე. მეათეზე. მერვეზე. ორიღა დამტვა. არა, ეს მესამეზე უეჭველი და მეშვიდეზე დარჩება. ესეც მეცოდება მეშვიდეზე, ცოდოა, ცოდოა, ცოდოა. კაი, იყავი აქ, ძალიან მომენატრა თურმე ეს რანკინგი. აბა თქვენ იცით, გელოდებით აუცილებლად მეორე ნაწილზე, იმიტომ 500 ლაიქი უნდა დამისვათ და აბა მოდით ნახოთ როდის იქნება. თუ მოგეწონათ, რა თქმა უნდა, ბევრი სტიკერები კომენტარებში და გამომიწერე. პაკა.